კიდევ უფრო ადრე 90-იან წლებში, როდესაც დამოუკიდებელ საქართველოს ყველაზე მეტად სჭირდებოდა საერთაშორისო იმუნიზაციის რუნა და საერთაშორისო საზოგადოების თანადგომა, სალომე ზურაბიშვილი და მისი მეუღლე საფრანგეთში ჩართული იყვნენ ჟურნალ ივერიას გამოცემაში, სადაც ის სალომე ქართველის სახელით აკვეყნებდა სტატიებს. ამ ჟურნალში კრიტიკის და თავდასხმების ერთ-ერთი მთავარი სამიზნეს ვიად გამსახურდია იყო, რომელსაც იქ დიქტატორად მოიხსენიებდნენ და ფაქტობრივად ამართლებდნენ ხელისუფლების დამხობას. საქართველოს პირველი პრეზიდენტის წინააღმდეგ მოწყობილი კრიმინალური გადატრიალება, რასაც ჯერ თბილისში, შემდეგ კი სამეგრელოში მშვიდობიანი მოსახლეობის მასობრივი დახვრეტა და გაუპატიურებები მოყვა, ჟურნალ ივერიაში გამოცხადებულ იქნა დემოკრატიის გამარჯვებად, ხოლო თენგიზ კიტოვანი და ჯაბა იოსელიანი დემოკრატიის ქომაგებად. ციტატა ამ ჟურნალიდან: ვერავინ დასწამებს სილს სამხედრო საბჭოს, რომ მან არ შესთავაზა დიქტატორს თავისი ნებით გადადგომა, მაგრამ დიქტატორმა არ მოინდომა ეს. სისხლიანი ანგარიშსწორების გზა არჩია და სროლა დაიწყო, რითაც სავსებით დაადასტურა თავის არაკანონიერება და ანტისაზოგადოებრიობა. ამის შემდეგ მხოლოდ ერთი კანონიერი გზა რჩებოდა: შეარაღებული ბრძოლით დიქტატორის დამხობა, რაც სამხედრო საბჭომ, რომელიც 2 იანვარს შეიქმნა, კიდეც განახორციელა.